20, 24, 25-ზე. კიპარისები, ტუიები, ვერტიკალური კიპარისი, მირონის ხე, თეთრ ყვავილებს ისხამს, მირონის მარადმწვანე. და აგერ 25 დეკემბერს დაიდო ბინა ასლარიან კავკასიის სოჭი კავკასიური 600-700 წელი ძლევს 50 წლის ასაკში ახლად ტანაყრილი გამოისხამს გირჩებს. მე ვესწრები ალბათ. დამდეგ ახალ წელს გილოცავთ ხალხო. კეთილი სურვილებით.